50 წლის შემდეგ კომპოზიტორ თამაზ ჯორბენაძის სიმღერა მოლოდინი ახალგაზრდა შემსრულებლებმა ნუცა თოფურიამ, გიორგი გიგაშვილმა და ლიზი რამიშვილმა გააჟღერეს. სიმღერის ხელახლა დაბადების იდეა თავად თამაზ ჯორბენაძის შვილს, თეონა ჯორბენაძეს ეკუთვნის, რომლისთვისაც აღნიშნული კომპოზიცია ბავშვობასთან ასოცირდება. სიმღერის ხელახლა დაბადებაში მონაწილეობა კი დიდი პასუხისმგებლობა იყო თითოეული მათგანისთვის. ეს სიმღერა არის ჩემი ბავშვობა, мама ძალიან ხშირად მღეროდა ხოლმე და თან აქვს საინტერესო ისტორია, რომ მისი პრემიერა იყო 50 წლის წინ ამ სიმღერის და აი რო ეხა ხო ძალიან პოპულარულია ეს მხოლოდ ქართული დიდი სცენა, ეს კონკურსები და საქართველოს ვარსკვლავი, მაშინ იყო ესეთი ჩვენ ვეძებთ ტალანტებს და სწორედ 17 წლის გოგონამ სალომე ნარიშელაშვილმა ზუსტად 50 წლის წინ ამ სიმღერით გაიმარჯვა და მე მინდოდა რომ ახალი სიცოცხლე ჰქონოდა ამ სიმღერას და კვლავ შესრულებული იყო, მაშინდელი ჩანაწერიც არ არსებობს. ძალიან დიდი გასაღებობით მოვიყიდე, იმიტომ რომ თელ მომიყვა ეს ისტორია ამ სიმღერის მამამისის და ძალიან საერთიანი ისტორია აქვს და ძალიან დიდი გასაღებობა იყო ჩემთვის ამ სიმღერის გაცოცხლება, ჩემთვისაც, გიორგისთვისაც, გიგაშვილისთვისაც და ლიზი რამიშვილისთვისაც. ნოტებით ხელში მარტო დავრჩი, ასე ამბობს თეონა ჯორბენაძე, რომელიც თამაზ ჯორბენაძის მიერ შექმნილი კომპოზიციების გაცოცხლებას აპირებს.